Mitsubishi Pajero, 3 da 0 benzini, 2003 წლის გამოშვება, არის იაპონური ვერსია, ანუ მარჯვენა საჭიანი. Შეძენილია 2020 წელს და მას შემდეგ უკვე ჩემ ხელშია, მე უტარებ სერვის და მოგიყვებით იმის შესახებ თუ რა არის გაკეთებული და ზოგადად რა მდგომარეობაშია. ყველა სითხე უკანა დიფერენციალში, რაზდატკაში, წინახიჩში, ავტომატურ გადაცემათა კოლოფში თავის ფილტრიანად ეს ზეთი შეიცვალა, ანუ ძრავზეც აღარ საუბრობ. ანუ ზეთების, ასე ვთქვათ, შეცვლაზე პრობლემა არ აქვს, ჯერ კიდე წინა პატრონისგან ხვდაწილათ ესეთ ციგნაკი, სადაც ყველა ჩანაწერი იყო სერვისზე. მიმდინარე სერვისი ჩატარდა 227,000 კილომეტრზე, 45-ზე უწევს შემდეგი. მიმდინარე გარბენი არის 242,700 კილომეტრი უხეშად. სერვისიდან კიდე 4-ვე მუხრუჭი შეიცვალა. ამაზე ATS ფირმის მუხრუჭები დადგა. სტანდარტულისგან განსხვავებით ცოტათი მაღლა დგას. ანუ აწეული არის 5 სანტიმეტრით, 2 ინჩით. საბურავები, რა თქმა უნდა, შეიცვალა. ეს არის ახალი საბურავები. სერვისიდან კიდე წყლის ტუმბო, ეს არის დამჭიმი ღვედი, ეს როგორც ძრავის, ისე დინამოსი თუ რაც არის დანარჩენის თავისი როლიკებით, ანუ მაგხრი მოდი კაპოტსაც ახვდი, ესენი მთლიანად შეცვლილი აქვს, ალები სანთლებით შეცვლილია. ხო, ანუ შეცვლილია, აი ეს სადენებიც კი შეცვლილია. ხო, ნუ ჰაერის ფილტრზე და ანუ სტანდარტულ სერვისებზე მოდი აღარ გავამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ მან საერთოდ პრობლემა არ არის. ზემოდან დამაგრებული აქვს, ახლა ვიზუალზე რო ვისაუბროთ, LED ბარი, დამატებით საბარგული, ნუ ქონდა დავტოვე. აქ სპეისერებია, დისკი ცოტათი გამოსულია, იმიტომ რომ რა ვიცი, გეცოდინებად პაჯეროზე ეს დისკი საბურავები ისეა შეგდებული, რომ საზის ღრად ჩანს. ზოგან მდგომარეობას რაც შეეხება, მოდი ბარემ გადავალ პირდაპირ, რაცაც საჭიროებს, ანუ და დანარჩენი ავტომატურად იგულისხმება, რომ პრობლემა არ აქვს. პირველი, სავალნაწილში 4-ვე ამორტიზატორს შევცვლიდი. შემდეგი, რაც არის საკითხი, ეხება ABS, ანუ ABS ეგეთი სიტუაცია ჭირს, რაც ვერ გავიგე. წინა ორივე თვალზე, ან დიაგნოსტიკაზეც ვიყავი კომპიუტერზე და მითხრეს, რომ ერთ-ერთი თვალის სენსორი აგვიანებდა მონაცემებს. წინა ორივე სენსორი შევცვალე, მარჯვენაც, მარცხენაც, და ჭირდა რა, ანუ ABS-ი ითიშებოდა. ანუ ამ სენსორების შეცვლის შემდეგ ABS-ი აღარ ითიშება, ანუ ნატურა ABS-ის აღარ ინთება, თუმცა თვითონ ამ სატერფულზე, პედალზე დაჭერის დროს რაღაც ვარიანტში ხვდებით, ანუ ამ ABS-ის მუშაობას რა, ანუ ეს პედალზე რაღაც ვიბრაცია გადმოდის, რომელიც, ანუ მუხრუჭები მუშაობს, თუმცა ზოგ შემთხვევაში, განსაკუთრებით ეს არის უფრო დაბალ სიჩქარეზე მოძრაობის დროს, მაღალ სიჩქარეზე ეგეთი რამე არ დავკვირვები არ, დაბალ სიჩქარეზე მოძრაობის დროს, მოკლედ ABS-ის მუშაობა რატომღაც იგრძნობა. არ ვიცი, ან საერთოდ რო გამორთვა ABS-ი, რეალურად მუხრუჭები უკეთესად მუშაობს, თუმცა ნუ მე მაინც დავტოვე ესე. ნუ მოკლედ აიგ არის, რაც მისახედი, ამას აქვს ამაც ზოგადად პრობლემა, აი ეს გამაძლიერებელი, ანუ მუხრუჭის ეს წესრიგშია. მოკლედ ABS-ზე, არ ვიცი, ალბათ ისევს რაღაც სენსორების ამბავია, შეიძლება ცუდი სენსორები დავაყენე და მაგის ბრალია. კაი, ეგ არის და შემდეგი საკითხი არის, რეალურად ეს მე არ დამიყენებია და ამ მანქანას მოყვა, ეს არის თხევადი გაზის სისტემა, რომელიც ამ მანქანაზე თუ რამე პრობლემა შემქმნია, შემქმნია აი ამის გამო, იმიტომ რომ აი ეს მილები მე შევცვალე, იმიტომ რომ არ ვიცი რეები ეყენა, ეხა აყენია რეალურად ისეთი მილი, რომელიც ამისთვის არის, ან წყლის გაგრილებისთვის არის გათვლილი, პლუს არანაირი ხამუტი, რაღაცა ესეთებს ვაყენებენ ხოლმე, არის ისეთი, როგორიც უნდა ეყენოს წესით. ნუ მოკლედ, აქ პრობლემა არ არის, პრობლემა არის აი ამ რედუქტორში, რომელიც შესაცვლელია, იმიტომ რომ ეხა რეალურად გაზი არ მუშაობს, ბალონი სავსეა, მაგრამ რეალურად გაზით არ დავდივარ. ის დანარჩენი შეიძლება ითქვას, რომ არის ვიზუალის ნაწილი, რომელიც ეხა ვიდეოზე ჩანს. ეს არის ესეთი ნაკაწრები, რომელიც, რავი, ესეთ ტიპის მანქანისთვის
გასაკვირი არ უნდა იყოს. Და რა შეიძლება უშუალოდ აი აქვე ვიდეოზე ვაჩვენებ, აი ეს რამოდენიმე წერტილია, სადაც ეს არის ცოტათი შეღუნული. Აი აქაც ოდნავ ეს მე არ გამიკეთებია, ესეთი იყო რო ვიყიდე. Ну, саваравот, а ესენი სადღაც მე გავაფუჭე. აი, ეს სადღაც გასვლისას. მაგრამ რავი, ნახავთ ალბათ აი ეს ამ არხზეც, ნახავთ რეალურად ამ მანქანის გასვლებს და ნუ წარმოდგენაც უფრო მეტ შეიქმნით რეალურად როგორ და საათ და რანაირად დადიო და რეალურად მანქანა. აი ესეთი მანქანის შოუნა ალბათ ძალიან გაგიჭირდება დღეს, იმიტომ რომ ნუ რეალურად მართლა შეიძლება ითქვას, რომ ძალიან კარგი ეგზემპლარია. სალონში რაც შეეხება და აუდიო სისტემა არის შეცვლილი, როგორც ხედავთ აქ აყენია სხვა მაგიტოფონი. დინამიკები წინა არის შეცვლილი, ასევე პიონერის დინამიკები აყენია. ამ სკამის ქვეშ აყენია პატარა ბასავიკი სიმბოლურად. რო გითხრათ ახლა ძალიან მაგარი ხმა არ აქვს, მაგრამ ნუ ქარხნულს რა თქმა უნდა ჯობია. Ну салоны ესეთია. Саჭეზე ეს გადაკრულია, ზემოდან გადავაკრევინე, იმიტომ რომ პერსონალურად მე აი ეს ამას ესეთი ტიპის რა ქვია მაკაგონის საჭე თუ რაღაცა ქონდა და თან აქ ცოტათი გაცვეთილი იყო. სხვა მანქანა შევიძინე და მისი ნაწილების ტრანსპორტირებით გამოიყენება ძირითადად ეს მანქანა ახლა უკვე. ამიტომ რეალური გაყიდვის მიზეზიც შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ და მხოლოდ არის ეს. სხვა მხრივ მანქანა შეიძლება ითქვას, რომ რა გამართულია. კიდე ერთხელ შევაჯამებდი, რომ ძალიან მაგარი იქნება თუ შეიძლება ამორტიზატორები ოთხივე ძვირი არ ღირსთან ამ მოდელზე და ძალიან კარგი შედეგს მიიღებთ. Da, nu, AES ABS-ის სისტემა, რა ვიცი, თუნდაც სუროგატიშოთ ABS-ი, მე მგონი პრობლემა არ იქნება. Ან, რა ვიცი, ძინა სენსორებით ნახეთ, ნუ მე აღარ ჩავიძიე უკვე მაგაში და რა ვისაც ხა თხევადი გაზით ქსურციარული არის შესაძლებელი რედუქტორი. Არემ უკანას ვამიღებ, აქ უკან ამის ქვეშ იმალება რეალურად ხევადი გაზის ბალონის 60 ლიტრიანია, მე მგონი 80-იანი, არ ვიცი. მე მგონი თავის ფასში ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტია. Ну, მე მგონი საკმარისია ამ აღწერისთვის.